Ქალაქის პარკის აღდგენის მეორე ეტაპი უკვე დასრულებული, ამის შესახებ თბილისის მერმა კახაკალძემ დღეს დედაქალაქის მთავრობის ხდომაზე განაცხადა. სამუშაოების მეორე ეტაპი მცირე კასკადისა და მრგვალი შადრევნის რეაბილიტაციას გულისხმობდა. მისი თქმით, აღნიშნული კასკადის განახლება იმ მასალით და ვიზუალით მოხდა, რაც ისტორიულად არსებობდა. ქალაქის პარკში სამუშაოების მეორე ეტაპის დასრულებას გამოეხმა ორა საკრებულოს თავმჯდომარე გიორგი ტყემალაძე და პარკის ისტორიულ მნიშვნელობაზე გაამახვილა ყურადღება. Ვაკის პარკის აღდგენის პროექტი 33 მილიონ ლარამდე ავიდა. ეს კომპონენტი, რომელიც ახლა დასრულდა და 6.5 მილიონი ლარი დაჯდა, შენარჩუნდა ის პირვანდელი სახე, იმიტომ რომ მოგხსენებათ, ვაკის პარკი არის კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი. რაც შეეხება თვითონ შადრევანს, სრულიად ამორტიზირებული, ფაქტობრივად არ არსებობდა თვითონ სისტემა, საინჟინრო სისტემა, თავიდან მოეწყო ის სრულიად ახალი ტექნოლოგიებით. 80 წელია დაახლოებით, რაც ვაკის პარკი თბილისელებისთვის, ვაკელებისთვის არის ერთ-ერთი გამორჩეული საყვარელი ადგილი, სადაც მნიშვნელოვანი ღონისძიებები, მნიშვნელოვანი მათი დროის გატარების, ასე ვთქვათ, ისტორია, ყველანი ვართ მომსწრენი, თუ როგორი მაღალი დონის რეაბილიტაცია არის განხორციელებული.